მოგესალმებით, მე ვარ მაო მუმლაძე. ქალიშვილობის ინსტიტუტს ზართ შეეხება. ჩემი აზრით არის სრული სისულელე. ვისაც როგორ უნდა ისე იცხოვრებს, ვისაც პატიოსნება უნდა პატიოსნად იცხოვრებს, ვისაც არ უნდა მაინც არ იცხოვრებს, რამდენი ოპერაციაც არ უნდა გაიკეთოს და ასე შემდეგ. ქეთი ქველაძეს რაც შეეხება, ოდესღაც მე ვიცი რომ ძალიან ინანებ ქეთი მაგ შენს საქციელებს, მართლა შეგიყვარდება ვიღაც და მერე აღარავინ აღარ დაგიწყებს ყურებას. კიდე რა ვთქვა, რა ვიცი, მომწონს აქაურობა. კიდევ საქართველოში მით უმეტეს ეს პრობლემა ძალიან ხშირი გვაქვს და ბიჭებო, ქალიშვილ ცოლებს რომ ეძებთ ხომ? ვერ იპოვით, იმიტომ რომ მაინც ცუდი ექნებათ ოდესმე გაკეთებული და შემოგეპარებიან ისე. კიდე რა ვთქვა? მე ქალიშვილი ვარ. კიდე რას გეტყვით? კიდე რა ვთქვა, არ ვიცი. ვაიმე გავიჭედე. ესე იგი, კიდე რა ვთქვათ? მოდი ქეთი ქველაძეს დავუბრუნდეთ ისევ. მაგრამ არც ვიცი რა ვთქვა. ხო თქვით, ისო 30 წამით ადრეო და მე მგონი დამთავრდა..